წარვედს წყალის პირს, ზევდიანი ფიქ დგას ართველად. აქ ვეძიებდი ნაცნობს ადგილს განსასვენებლად. აქ რბილს მდელოზეც ანუ გეშოთ ვინამე წვენით. აქაც ყოველი არე მარე იყო მოწყენით. ნელად მოღელავს მოდუდუნე მტკვარი ანგარა და მის სვირთებში ქრთის ლაჟვარდი მზისა კამარა. იდაყულ დაყრდნობილ ყურს ვუგდებ მე მის საჩხრიალსა და თვალი რბიან შორად შორად ცის დასავალსა. ვინ იცის მტკვარო რას ბუტბუტებ, მისთვის რა სიტყვი. მრავალ დროების მოწამე ხარ, მაგრამ ხარ უტყვი. არ ვიცი ამ დროს ჩემს წინაშე ჩვენი ცხოვრება რად იყო ფუჭი და მხოლოდ ამალება. მაინც რა არის ჩვენი ყოფა წუთი სოფელი, თუ არა ოდენსაც სხეული აღუსაფელი. ვინ არის იგი ვისთვის გული ერთხელ აღევსოს და რაც მიაღოს ერთხელ ნატვით ისე ეკმაროს. თვითონ მეფენიც იძლევენი რომელთ უმაღლეს, არც ვინ არის და წინაშე არც ვინ აღუდგეს, რომელ ხელთ ეპყრას უმაღლესი. სოფლის დიდება შფოთვენ და დვინვენ და იტყვიან როდის იქნება ის სამეფოცა ჩვენი იყოს და აღიწვიან იმავ მიწისთვის, რაც დღეს თუ ხომ თვითვე არიან. თუნდ კეთილმეფე როდის არის მოსვენებული, მისი სიცოცხლე ზრუნვა შრომა დაცდაკებული. მისი ფიქრია თუ ვით უკეთ მან უპატრონოს თავის მამულსა თვისთა შვილთა რომ შემდგომსა დროს არ მისცეს წყევით თვის სახელი შთამომავლობას. მაგრამ თუ ერთხელ უნდა სოფელს ბოლო მოეღოს, მაშინ ვიღაც თქვას მათი საქმე ვინ სადღე იყოს. მაგრამ რადგანაც გაცნი გვქვია შვილნი სოფლისა, უნდა კიდეც მივდიოთ მას გვეს მას მშობლისა. არც კაცი ლარგარო ცოცხალი მკვდარსა ემსგავსოს, იყოს სოფელში და სოფლისთვის არა იზრუნვოს.